მოგესალმებით, საქმე ინთემები და დროული ინფორმაცია საქართველოდან და უცხოეთიდან ეთერში ეკონომეტრი მე დავით ლაბაძე ვარ. ინტერნეტ პროვაიდერების მიერ ტარიფების გაზრდასთან დაკავშირებით დღეს ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში ბრიფინგი გაიმართა. აბაში მიიჩნევენ, რომ ინტერნეტ პროვაიდერები ბაზარზე კაბალური ფასებით ოპერირებენ. ორგანიზაციის კვლევის თანახმად ტარიფების ზრდა დაუსაბუთებლად მოხდა და კომპანიებმა არ გაითვალისწინეს მომხმარებლის ინტერესი. აბა მოუწოდებს კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას შეისწავლოს ბაზარი და დაადგინოს ტარიფის ზედაზღვარი. აღნიშნულს გამოეხმარნენ დღეს მარეგულირებელ კომისიაში. უნდა მიეცა საშუალება მოხმარებლისთვის, რომ ჰქონოდათ არჩევანი ან აერჩიათ გაზრდილი სიჩქარე და შესაბამისად გაზრდილი ფასები, ან დარჩენილიყვნენ არსებულ ტარიფებზე, ესარგებლათ დაბალი სიჩქარე და შესაბამისად გადაიხადათ ნაკლები გადასახადი. მით უმეტეს ისინი ხშირ შემთხვევაში ინტერნეტს უცხოეთის ევროპის ქვეყნებიდან ყიდულობენ ევროში და არა დოლარში. განცხადებაში არ არის მითითებული, რა შეყრდნობა ეს კონკრეტული კვლევა. მარეგულირებელმა კომისიამ გასული წლის სექტემბერში გამოაქვეყნა კვლევა და აი ამ დოკუმენტის შესაბამისად საქართველოს ინტერნეტის საფასური სხვა მეზობელ ქვეყნებთან და ასევე ევროპის და მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან შედარებით მართალია არ არის ყველაზე იაფი, თუმცა ფასი არის საშუალო და საშუალოზე დაბალი. შემთხვევაში თუ მიიჩნია, რომ საჭიროა ჩარევა მარეგულირებელი კომისიის მხრიდან, აუცილებლად დაიწყებს ადმინისტრაციულ წარმოებას.